Salut, მეგობრებო, დღეს ჩემი არქივისთვის ცოტა უჩვეულო კონტენტი მექნება. Unboxing-ებს ზოგადად არ ვატარებ ხოლმე ჩემი აქცე, როგორც იცით, ამ თვით იზოლაციის დროს წვერი გამიზარდა, როგორც ხედავთ, ძალიან ასეთი წვერი ამხელა არავის მქონია, რეკორდი დაამყარა ჩემმა წვერმა და სალონების დაკეტილია, მაღაზიებსაც ონლაინ ვაჭრობა გაჩერებული ქონდათ და აი ახლა ვისარგებლე ბოლო დღეებში შემთხვევით და როგორც იქნა მეგატექნიკასგან გამოვიწერე აი ეს all in one თმის სტრიმერი. Ჩემი აზრით საკმაოდ კარგი, ნუ ყოველთვის იმ რევიუებით რაც ნანახი მაქვს და იმ რჩევებით რაც მივიღე, ვისაც ეს გამოუყენებია. Გავხსნათ თქვენთან ერთად, ნახოთ რა დევს შიგნით, რა მოყვება და პატარა მიმოხილვა გავაკეთეთ. წავიდეთ. ხო, არქის გამოწერა არ გავიწყდება, რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს დალაიქება, სხვა ვიდეოების ნახვა და თუ მოგეწონათ, მათი დალაიქებათ და ასე შემდეგ. Так. Ყუთი პირველ რიგში. აი ესეთი ხედავთ 11 ცალი პირი მოყვება. 80 წუთამდე ძლებს დატენვის შემდეგ. წყალგამძლეა და არათუ წყალგამძლეა, არამედ წყალში ირეცხება ჩვეულებრივად აი ეს ზედა ნაწილი და 20-იან განათიას მოყვება. Ну Philips-ი მოგეხსენებათ SAPAS ტექნოლოგიებში. Ერთ-ერთი ესეთი მოწინავე ბრენდია მსოფლიოში. Кай. Данчен ისეთი განსაკუთრებული არაფერი ყუთზე. Გავხსნათ. Აქედან. Оп. Ესე. Ესე ყუთი. სხვა რაფერი გვაქვს. ესე იგი, რა მოყვება? ჩანთა. Ну, მოგზაურობისას და ესეთ დიდი ხნით სადმე წასვლისას ძალიან გამოსადეგი კიდე პრაქტიკულია. Ну, ფურცლები. საერთაშორისო გარანტია, ინსტრუქცია, სტიკერები და ასე შემდეგ. შემდეგ სხვადასხვა თავები, მოდი ვიდრე თავებზე გადავალთ. კონექტორები ნახოთ, აი ეს არის დამტენი, ჩაულობრივი სტანდარტული, არაფრით განსხვავებული. შემდეგ რა გვაქვს? დანარჩენი სულ თავებია და უშუალოდ ჩვენი device-ი. აი ესე გამოიყურება. როგორც ხედავთ, აი ეს ნაწილი, შავი ნაწილი არის რეზინის, კაუჩუკის და საკმაოდ მოსახერხებელი, ანუ ხელში არ გასრიალდება. საკმაოდ ისეთი მსუბუქია, კომფორტული ხელში. მარტივად ჩართვა გამორთვა. აი ესე ჩაერთო, აი ესე გამოერთო, სულ ორი რეჟიმი აქვს. ეს არის პირველადი თავი, რაც მოყვება. აი ესე იხსნება მარტივად. ხელის მარტივი მოძრაობით. შიგნით აი ეს ნაწილი ძალიან დირეცხება, ისევე როგორც უშუალოდ დანა. და ისევე მარტივადვე ხდება მისი უკან დამაგრება. აი ეს წკაპ და ჩასმულია. ნახოთ ახლა პირებიც რაც მოყვა, როგორც აწერია 11 პირი უნდა მოყვეს. აი აქ არის ეს პირებიც მოცემული თითოეული რარას აკეთებს და რისთვის არის განკუთვნილი. ესე იგი, დავიწყოთ აი ამ ტრიმერით. ეს არის ცხვირის, ყურის და ესეთი მიუდგომელი ადგილებისთვის საშუალება, რომელიც მაგდება ასევე ზევიდან. შემდეგ რა გვაქვს? ეს არის კონტურებისთვის, ანუ წვერის კონტურებისთვის და ნუ ტანის თმის კონტურებისთვის, რომ ვთქვა დეტალურად გამოიყვანო სხვადასხვა ფორმები. მე რე გვაქვს
ხო ეს ფუნჯი არის უბრალოდ გასასუთავებელი ზედაპირის თმისგან. აი ეს ორი არის სხვადასხვა ზომის და ზომები აგერ აწერია, ეს არის 1 მმ-ის და ეს არის 2 მმ-ის წვერის პასუხისთვის. ეს არის შესაბამისად 9, 12 და 16 მმ-ის თმის პასუხისთვის, თმის საჭრელად. ეს არის ტანის თმისთვის განკუთვნილი და ამის ზომა არის 3 მმ, როგორც აწერია. შემდეგ ეს გვაქვს აი ესეთი, ნახეთ. აი აქ ასე ვთქვათ, მარეგულირებელი სხვადასხვა 3, 4, 5, 6, 7 მმ-ზე აი ესე გადაწევ და წვერის პასუხისას გამოიყენებ სხვადასხვა ზომების დასარეგულებად. ერთი უნივერსალური თავი არის, რომელსაც აი ეკიდან ურეგულირდება აი ეს ზომები. აი ესეთი. და ბოლოს აი ეს არის წვერის დეტალიზებული პასუხისთვის, ანუ ფაქტობრივად 0-ზე რო გაპარსოს, რასაც სტანდარტულად წვერის აპარსები აკეთებენ მაგისტრის შესაბამისი დანით. განსხვავებული ფორმა აქვს ამ დანას. მოდი ამოვიღებ და ესე გაჩვენებ, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული პირი აქვს დანარჩენებისგან. აი ესეთი დანის ფორმა აქვს. რამდენად ჩანს? ესეც უნდა ჩანდეს. აი ესეთ. ეს არის მოკლედ ამ თავებიდან ნაწილი მაგდება პირდაპირ ამაზე, ისე რომ ამის მოხსნა არ გჭირდებათ და ნაწილი ამის ნაცვლად, ანუ ამას მოხსნით ჩაულებრივად და მის ნაცვლად დაამაგრებთ. მოდი ერთ პატარა დემონსტრაციას გავაკეთოთ ამასობაში. ეს არის 3 მმ-იანი, არა, 2 მმ-იანი წვერის თავი. აი ესე უმაგრდება. გაჩვენოთ, როგორ ხდება დამაგრება, არა, პირიქით. აი ესე უმაგრდება. აი ესეთი ხმა უნდა კონდეს. წკაპის ჩაჯდა, არად არის. და აი ულვასზე ავიტაროთ. აი ესე მარტივად. ფუ. აი ეს იყო სულ დღეისთვის ჩვენი all in one პრიმერის მიმოხილვა, რომელიც სხვათა შორის 223 ლარი ღირდა მეგატექნიკაში. ჩემი აზრით საკმაოდ მისაღები ფასია ესეთი ფუნქციონალობით და ესეთი საპარსისთვის. ფილიპსის ბრენდია, როგორც ვთქვი. კიდე ერთხელ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება და სხვა ვიდეოების ნახვა ასევე. შევხვდებით ერთმანეთს უმაღლ ვიდეოში. კარგად.